საქართველოს დედაქალაქი ტაძართა სიმრავლით გამოირჩევა. Თბილისში როგორც ქართულ, ისე რუსულ მართლმადიდებლურ ეკლესიებსაც შეხვდებით. Ერთ-ერთი მათგანია მარჯანიშვილზე მდებარე ტაძარი, რომელიც რუსული ეკლესიის მიერ წმინდანად შერაცხული რუსი სახელმწიფო მოღვაწისა და მხედართმთავრის ალექსანდრე ნეველის სახელს ატარებს. Марджанишвилзе მდებარე რუსულ ტაძარში არის ორი ტრაპეზი, ერთი მთავარი საკურთხეველი წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის, ხოლო მეორე წმინდა ნიკოლოზ საკვირველმოქმედის სახელობაზეა ნაკურთხი. Წმინდა ნიკოლოზის ტრაპეზი მთავარი საკურთხევლის მარჯვნივ მცირე ეგვტერში 1900 წელს დაარსდა იმპერატორ ნიკოლოზ მეორის მიროცხების აღსანიშნავად. Ტაძარი 1864 წელს აშენდა. Მშენებლობა რუსეთის წმინდა სინოდის მიერ გამოყოფილი თანხისა და მორწმუნეთა პირადი შემოწირულობების საფუძველზე მიმდინარეობდა. 1870-1880-იან წლებში ეკლესია მნიშვნელოვნად გაფართოვდა. Ჩრდილოეთის, დასავლეთისა და აღმოსავლეთის მხარეს მიშენებული ნაგებობების ხარჯზე ტაძრის ტერიტორია მოცულობაში ორჯერ გაიზარდა. Ამ პერიოდში დასავლეთის მკლავზე დააშენეს გუმბათიანი სამრეკლო. Ალექსანდრე ნეველის ტაძრის არქიტექტურა რუსული ხუროთმოძღვრული სტილის ადრეული ნიმუშია. Ფასადების გაფორმებაში კლასიციზმის ელემენტებიცაა გამოყენებული. Ძალიან მადლიანი ტაძარი, იმიტომ რომ ძალიან ნალოცია და არის ხატები, რომლებიც არის გადმობძანებული. Აი ასევე იყო ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძარი, რომელიც დაანგრიეს კომუნისტების დროს, რევოლუციის დროს, პარლამენტის შენობა სადაც არის ახლა. Და აი იმ ტაძრიდან რამდენიმე ხატი იოანე ნათლისმცემლის და თვითონ ალექსანდრე ნეველის იმყოფება ამ ტაძარში. Დღეს ეს ტაძარი ძალიან ჩემთვის ძალიან ძვირფასია, იმიტომ რომ დიდი მადლი ტრიალებს. Ორი ადამიანია დაკრძალული, მეუფე ზინობი და მამა ვიტალი, რომლებიც ყოველ ჩვენ საქმიანობაში მეხმარებიან. Გარდა ამისა, ამ ტაძარს აქვს ძალიან დიდი დატვირთვა. მეუფე ზინების დროიდან იყო და პატრიარქის ოცვაკურთხევით, რა თქმა უნდა, ჩვენი პატრიარქის აქ ხდება გაჭირვებულების დაპურება. Სამწუხაროდ გაჭირვებულთა სხვა დღითი დღე იზრდება და უფრო და უფრო მეტი ადამიანი მოგმართავს და ღვთისწყალობით, ჯერჯერობით მეუფეზინობით და მამა ვიტალი გვეხმარებიან, რომ შევძლოთ მათი დაპურება. ნეველის ტაძრის ტერიტორიაზე მდებარეობს გუმბათიანი სამლოცველო, რომელიც 1869 წელს გლამასინების ოჯახის მიერ აიგო. აქვე ტაძრის ტერიტორიაზე მარჯანიშვილისა და ნინოშვილის ქუჩების გადაკვეთაზე მდებარეობს თეოდორისეული ღვთისმშობლის ხატის სახელობის სამლოცველო, რომელიც 1903 წელს აშენდა და რომანოვების დინასტიის მმართველობის 300 წლის იუბილეს მიეძღვნა. 1988 წელს ტაძარი ხელახლა შემოიღობა და ახალი კარიბჭე დაიდგა. ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძარი მრავალმხრივ გამორჩეული ეკლესიაა, აქ არაერთი სიწმინდეა დაცული. ამ ეკლესიის მთავარ სიწმინდეს წარმოადგენს წმინდა ალექსანდრე ნეველის წმინდა ნაწილები. Გასულ საუკუნეში, კომუნიზმის ეპოქაში, როდესაც გლინის უდაბნოზე კონტროლი გამკაცრდა, იქაური სასულიერო პირები საკმაოდ რცხულ ვითარებაში აღმოჩნდნენ. გლინის უდაბნოში შეწყდა ღვთისმსახურება და მონასტერი დაიხურა. Глинис удобнодан წამოსული ღვთისმსახურების სწორედ წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძარს აფარებდნენ თავს. Მათ შორის იყო მიტროპოლიტი ზინობი მაჟუგა. Კომუნისტურ პერიოდში გლინის მონასტრის დახურვის შემდეგ საქართველო გახდა მისი მეორე სამშობლო. აქ გახდა ის მღვდელმონაზონი, არქიმანდრიტი, ეპისკოპოსი და თეთრიწყაროელი მიტროპოლიტი. Მან გამოიარა დევნა, სატუსაღო ბანაკები და ყველგან შეინარჩუნა ერთგულება ღვთისა, სახე ღირსეული მონაზონისა და მოყვასის სიყვარული. Კომუნიზმის ეპოქაში, როდესაც იდევნებოდნენ სასულიერო პირები და ინგრეოდა ტაძრები, საკმაოდ რთულ ვითარებაში აღმოჩნდა გლინის უდაბნოც. Სწორედ აქედან წამოსულმა ბერებმა შეაფარეს თავი წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძარს. Მათ შორის ერთ-ერთი იყო მეუფე ზინობი მაჟუგა, რომელიც დღეს სწორედ წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძარშია დაკრძალული. მეუფე ზინობი შერაცხულია წმინდანად რუსული ეკლესიის მიერ და ის გლინის უდაბნოს წმინდანთა დასის წევრია. ეს არის ის სასულიერო პირი, რომელმაც 1947 წელს სწორედ ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძარში აღკვეცა ბერად, მომავალში სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე.
მეუფე ზინობის წინამძღვრობით წმინდა ალექსანდრე ნეველის ტაძარში მოღვაწეობდნენ ასევე გლინის უდაბნოს ბერები, სქემარქიმანდრიტები ანდრონიკე ლუკაში და სერაფიმე რომანცოვი. მათ საკმაოდ რთული ცხოვრება გამოიარეს, მაგრამ ყოველთვის ღმერთზე მინდობილი და ქრისტიანული სათნოებების მატარებელი იყვნენ. აღსანიშნავია, რომ ეს წმინდა მამები, მეუფე ზინობი, ასევე სქემარქიმანდრიტები ანდრონიკე და სერაფიმე, 2009 წლის 21 აგვისტოს რუსეთის ეკლესიამ წმინდანებად შერაცხა. მარჯანიშვილის ქუჩაზე მდებარე ალექსანდრე ნეველის ეკლესიის ისოში ტაძრის უკანა მხარეს ალბათ შეგიმჩნევიათ, რომ ხშირად ხალხმრავლობა. აქ ადამიანები სქემარქიმანდრიტ ვიტალის იდორენკოს საფლავთან მოდიან, სანთლებს ანთებენ, ლოცულობენ და მამა ვიტალის შემწეობას თხოვენ. ამ დიდმა მამამ სიცოცხლეშივე დაიბარა. მოდით ჩემ საფლავთან თქვენ გასაჭირის შესახებ როგორც ცოცხალს ისე მომიყევით და მე დაგეხმარებითო. დღეს მის საფლავთან ვის აღარ შეხვდებით, ბავშვებს, ახალგაზრდებს თუ ასაკოვან ადამიანებს. აქ მოსული მორწმუნეებისგან ხშირად მოისმენთ საინტერესო ამბებსა თუ ისტორიებს იმის შესახებ, თუ როგორ დაეხმარა მამა ვიტალი მათ ამა თუ იმ პრობლემის დაძლევაში. მოღვაწეობის მანძილზე ისეთ სიმდაბლეს მიაღწია, ყველაფრისთვის უღირსად მიიჩნევდა თავს. თუმცა მამა ვიტალი ბავშვობიდან ღვთის რჩეული იყო. მას არაერთი ხილული სასწაული უკავშირდება. როდესაც მამა ვიტალი გარდაიცვალა, მისი ცხედარი ალექსანდრე ნეველის ტაძარში დაასვენეს. მიცვალებულს წესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემა უგო. როდესაც მსახურებისას გარდაცვლილისათვის მიტევების ფურცელი უნდა ჩაედოთ ხელში, მიცვალებულმა მამა ვიტალიმ ხელი გაშალა და ფურცლის ჩადების შემდეგ ისევ შეკრა. ეს ფაქტი იმ მომენტში ტაძარში მყოფმა ხალხმაც დაინახა და კამერის ფირმაც შემოინახა. Тот, кто знал схиархимандрита отца Виталия, тот, кто имел радость общения с ним, знает, насколько святой в жизни был этот великий и дивный старец. ვინც კი მამა ვიტალის იცნობდა და მასთან ურთიერთობის ბედნიერება ჰქონდა, ყველა აღნიშნავს, რომ ბერის გასაოცარი რწმენა, უკიდეგანო სიყვარული, სამაგალითო მორჩილება და თავმდაბლობა ადამიანებს საოცარ ატმოსფეროს უქმნიდა. მამა ვიტალიმ თავისი სასულიერო ცხოვრების დიდი ნაწილი აფხაზეთის მთებსა და თბილისში გაატარა. 20 წელი იმსახურა თბილისის ალექსანდრე ნეველის სახელობის რუსულ მართლმადიდებლურ ტაძარში.